მოიხსენებათ 24-ში ვიწყებთ დარასელიას ტურნირს, ტურნირი რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩამოდიან ისეთი ცნობილი კლუბები ევროპის, როგორიც არის ჯენოა, ვიტესი, ესპანიოლი, ასევე დინამო კიევი, მოსკოვის სპარტაკი, დინამო მინსკი, ჩვენ და ერთი ადგილობრივი გუნდი ფედერაციის აკადემია. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ტურნირი იმ კუთხით, რომ სწორედ ასეთ ტურნირებზე ღებულობენ ფეხბურთელები დიდ გამოცდილებას, რაც ხელს უწყობს მათ ზრდას, განვითარებას. გუნდის სრულფასოვანი მზადებისთვის კეთდება ყველაფერი, რისთვისაც დიდი მადლობა კლუბის ხელმძღვანელობას. მოხერხდა ამ ტურნირის მზადებისათვის, ესე იგი, 4 საერთაშორისო ამხანაგური თამაშის ორგანიზება. შევხვდით გაბალას, ვითამაშეთ 2 ამხანაგური თამაში, სადაც 2 თამაში გავიმარჯვეთ. ასევე 2 თამაში ვითამაშეთ მინსკის მინსკთან, საიდანაც 1 მოვიგეთ, მეორე ფრედ დავასრულეთ. და რა ვიცი, ყველაფერი მინდის გეგმის მიხედვით, ასე ვთქვათ, თუ არ ჩავფლით 2-3 კაცის, 2-3 ფეხბურთელის ტრავმებს, რომლებიც სამწუხაროდ გამოგვაკდებიან ამ ტურნირზე. დღეს გადავდივართ ერთკვირიან შეკრებაზე, სადაც ძირითადი დრო დაეთმობა უფრო ტექნიკურ, ტაქტიკურ სამუშაოებს და იმედია, რომ ოპტიმალურ ფორმაში შევხვდებით ტურნირის დაწყებას.